сахам ем შუდება სამეგობრებო კითხვას წэм პასუხს და ამაზე ვისაუბრებ ამ კითხვაზე გავცემ დღეს პასუხს თუ საიდუმლო არ არის იქნებ გითხრა რატომ ხсурდა ასე დაჟინებით პატრიარქის ნახვა შეხედა და ალბათ მასთან საუბარი ჩემი საქმე არ არის მაგრამ იქნებ გამამდინარე გეკითხები იქიდან გამამდინარე გეკითხები რომ როგორ მდგომარეობაშიც არის ანუ შეუძლოდ არის ასაკიდან გამონდინარე და თქვენც აღნიშნავთ რომ არც ციარული გადადგინ გადაადგილება შეუძლია, არც საუბaris ახსნა რა იმესი ანუ პასუხის გაცემა. ხო და რა აზრი ჰქონდა თქვენს მიერ მის ნახვას? თუ ჩათვლი საჭიროდ გაგარგوئდა თუ არადა არ აურუშას. მ დიახ, მეგობრებო, კარგი კითხვა დამიშვა. Google, Google E4K. აი ნახე უყურეთ ეს ქובი ხო? ალბათ თქვენს გეცოდინებათ უკვე ვინც ჩემი მაყურებელი ხართ რომ აი ეს ქובი ზუსტად ზუსტად ეს ქובი უნდა მიmetadata-ნა მე კიდე უნდა მიmetadata-ნა, კიდე უნდა მივიუტანო. ანუ გეგმაშია. აა ილია მეურეს. აი ეს ქובი, მეგობრებო, რომлец პირდაპირ და მავალს ზეციურმა ძალებმა რომ ამ მდგარიყავი და მიმედანა ეს ილია მეორესთვის. რიცვის იყო საჭირო, რატომ იყო საჭირო? აა მესაუბრებოდ გავისაუბრებდით თუ არ გავისაუბრებდით? რა დიალოგი შედგებოდა? რა ამბავი იქნებოდა იქ? ეს ჩემზე არ იყო დამოკიდებული. არც ამის ინტერესი მქონდა მე რომ წინასწარ მეფიქრა რა მოხდებოდა. убралот, مين და გითხრეთ რომ ის რაც დამავალეს ზეციურმა ძალებმა, ის გავაკეთე. ა მაგრამ ამას შეუშალა რაღაც აწინაღობა მხელი, ხო? აი მაგალითად იმან რომ დაწშამ, ან გადასცა, ან არ გადასცა, ან შემიშო, ან არ შემიშო, მოკリット ერთი სიტყვით არ შემიშო, ხო? ახლა זაკითხავ ის არის რომ რომელმა ზეციურმა ძალებმა გამაგზავნის მასთან რა მოხდა? რა იღო ეს ამბავი, ხო? მართალი გითხრათ, ამის მერე იმისათვის რომ გამერკვია თუ რა მოხდა, ანუ რა მოხდა უცბად, ესე იგი 4 დღის მერე 700000-მა ადამიანმა ნახა ეს ვიდეო, ხო? და მე თვითონ გავრკვეულობაში ვიყავი, რა ხდება? არ ვიცოდი. ანუ რა ხდებოდა მე იმ იმ მომენტში არ ვიცოდი. თუმცა მე ვიცოდი რომ მე გავაკეთე ის, რაც შემი გასაკეთებელი იყო. და ამის მერე ავდექი და მირჩიეს, რომ წავსულიყავი შონიასთან, ერეკლე შონიასთან. ავდექი და მართლაც მივიედი ერეკლე შონიასთან. ერეკლე შონიასთან როცა ვიყავი, აქ უკვე 700.000 ადამიანს კონდა ნახული ეს ვიდეო, ესე იგი ეს ვიდეო გავარდა, მეგობრებო, ისე მაგrat, რომ ესეც უნდა მომხდარიყო და მე მათ ვუთხარი რა. датშას ვუთხარი, რომ თუ არ შემიშევთ გავაზიარებ ამ ვიდეოს და მე ნახეთ თქვენ რა მოგივა თქო რა და ნუ მოკლედ ერთი სიტყვით მartzlat asagisvinot mertva quella karg sakmeši da martzlat ise moxta da erekla shonias mier rov k'itkhe rom etkhe ekhla ai ra iqo es ambavi chem chem sada mas shoris აა მოკლედ ერთის ისეთ თქვით, გეტყვით ძალიან მოკლედ ერეკლე შონიას ჩემდავი დარიგებას რა. აა დავწმუნდით იმაში, რომ ჩემთან არანაირი დემონური ძალები არ ყოფილან. არანაირი დემონურ ძალებს მე არ მიუგზავნივარ და სიყვენ ზეციური ძალები და მე მაქვს ხოლდურთი ერთობა ზეციურ ძალებთან. და იმ პერიოდში იყო ძალიან დაძაბული მომენტი, რაღაც ომთან დაკავშირებით, სადღაცა დაიწყო ომი და ასე შემდეგ, მოკリット ერთი სიტყვით მე მინდა გითხრათ ის რაც მე ვიცი რა. მე ვიცი ერთი, რომ ეს ქვები უნდა მივიდნენ პატრიარქთან. და თუ ეს ქვები არ მივლენ პატრიარქთან მე არ ვიცი, ну ეს ჩემი საკითხი აღარ არის უკვე ეს არის ზეციური ძალებისა და დემონური ძალების ურთიერთომი. მე არა მე უბრალოდ შუაში ვარ. აა, კაჭეხ, ეხლა ესენი გამოიყვანენ დედიკო და აქ დაუწერე ასობგერები. ვილი? კაი, დაიძინე ცოტა ხანი. უკაცრავად ბავშვებო, მე სა მეგობრებო, ჩემს ბავშვს ვესაუბრებ და э, асером, თქვენ ხედავთ აი ამ ორ მადლის кваს. ეს ქვები მოდიან ჭაჭუნიდან, ჭაჭუნის ახკვეთილიდან. ჭაჭუნის ახკვეთილიდან ეს ორი ква, როდესაც მე წამოვიღე, ძალიან დიდი. ხო, ну, ამაზეც ვკითხე, ну, ელექტროშონიას, რომ ეს ქვები აი energetikulat შევამოწმოთ, რომ რა რა არის, თქვაт, გქონდათ მანამდე ძალა. და აღმოჩნდა, რომ ამ ქვებს მართლაც გქონდათ ძალა ჩემამდე. ესენი არ ყופილან უბრალოდ ისე ქვები რომლებიც ეყარნენ სადღაცა და მმ მეც მივეცი ძალა გესმის? აი რაღაცა ამ ქვების საკეთ ghi მე თვითონ არ ვიცი რა ხდება, ანუ რა რა შუაში არიან ქვები. მართალი ითხრეთ არ ვიცი რა შუაში არიან, მაგრამ მე ერთ რამ ვიცი რა, რომ ეს ქვები მე ძალიან მიყვარდა და რომ მივდიოდი. თან მენანებოდა მისაცემად, გესმის? მაგრამ მეორე მხრივ ფიქრობდი რომ რაღან არის დავალება, არის დავალება, მე რა შუაში ვარ? და მოკლედ ერთი სიტყვით ეს ხვეbi ჩემთან დარჩენენ მაინც. ა რატო უნდა მოხდნენ ეს ხვეbi პატრიარქთან? რა სიტყვის პატრიარქი ამაზე? რა მოხდება? ვინ რას გადაწყვეტს ეს მე არ ვიცი. ეს მე არ ვიცი. ერთადერთი შემიძა ჩემი ვარაუდი გამოვთქვა რომ მას მეરે რაც ჩვენ აი ამ რამდენიმე კვირის წინ ნახეთ ესე იგი აღიარება როგორ მ მაშინის აღიარებაში რო იყო რომ სულები რომლებიც ვერ გავიდნენ პორტალში რომლებიც ვერ შეუერთდნენ მisnulls, esegi gmerts, samshinelshi wer mochtnen, sazopavelshi wer mochtnen, isini iktsevian kvebat. Kho, nu, ai amis mere, upro meti gavige amsakitskhan dakavshirebit, rato undat maizda-maiz es kvebi ro mochtnen ik. A romel zalebs da uqe gaviget, romeli zalebits ariaan, isini ariaen zetsiuri zalebi da ai am zetsiuri zalebis mier, gsavnili патриархиствус ра ролს თამაშობს патриархиствуს ეს არ ვიცი მე მართლა არ ვიცი ხო აი ეგ ხები დედიگو მე არ ვიცი მაგრამ გავიგებთ ამასაც მეგობრებო ეს ზუსტად ვიცი რომას გავიგებთ ჩვენ ყველანი იმიტომ რომ არ არსებობს ზეციურ ძალებმა თავში გეგმა არ შეასრულონ უბრალოდ ეს არის რაღაცა გამოცდი საკითხი და რაღაცა განვითარების საკითხი. აი ხა ვიღაცებმა დაიწეს სიシル ხარხარი და ისკისი რო რაქვები მიქკონდა, კვები მიქკონდა, გოგოშენ რა დებილი ხარ რაღაცეები რა. მაგრამ მე გეტყვით რა ეს არ არის ჩემი ხუშტური, ეს არის გზავნილი. ჩემი ხუშტური ეს არ არის თამდيلات რა. და ზუსტად ვიცი რომ ეს ჩემი ხუშტური არ არის. და ის სიტყובה ხარ რაც ზოგმა გაიჩინა, ზოგმა გაიგო, ზოგმა ვერ გაიგო, ეს მე ნაკლებად მხვდება, იმიტომ რომ არიციან, რა საიქმან არის ზუსტად აი აქ sakitkhavi, ვინ როგორ გაიგებს. მიუტევე უფალო, რამე თუ არიციან რა საიქმან. ნუ ადამიანი რომ ეს გაიჩინებს ამ sakitkhze და სერიოზულად არ მიიღებს, რა თქმა უნდა, იმას გიჟი გონიوار, ხო? მაგრამ ადამიანი რომ ის ფიქრობს, რომ ეს რაღაცა რაღაცასთან გვაქვს აკითხი ხო? აკ ესე იგი რა ხან მეგიჟი არ ვარ, და ესეთ რაღაცებს საუბრობ, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცასთან არის კავშირი, რაღაცა უნდა გაირკვეს, მაგრამ ეს ვინც მიცნობს მე, ვინც ნამდვილად მიცნობს და იჩის რომ, აკ მე არანაირი ამბიცია არ მქონდა, ეხლა პატრიარქთან სამდგარიყავი და ეს ხები ყვა, ქვები მიმეტანან, ოღონდ რა ვიცი ახლა, ვისაც უნდა როგორ იცი ისე გაიგებს, მაგრამ მე ვიცი რომ დრო ელოდებიან, ნამდვილად ელოდებიან საკითხის გადაწყვეტას, რომ ეს ქვები ნამდვილად მივიდეს პატრიარქთან რა. ამ ქვების პატრიარქთან მისვლა რას მოიტანს, არ ვიცი, ეგეც არ ვიცი, ანუ მ ძალიან მაინტერესებს, მაგრამ არ ვიცი რას მოიტანს. აა შეიძლება ცუდი რამე მოიტანოს, შეიძლება კარგი რამე. არ ვიცი რა, აი მართალი გითხრათ, თქვენ რას ფიქრობთ? მაინტერესებს თქვენი აზრი. რატომ მოხდა ესე? რატომ? და რატომ მაყვირებენ დღემდე? ნუ ახლა ხო შეიძლება რა რაღაცა დავივიწყო და ორი წელი გავიდა ამ ისვენე, ხო? ნუ რაღაცა გვეყოსა დავივიწყო, მაგრამ არ მავიწყებენ. აი მაინც მაყვირებენ, გესმით? ხო და ნუ ახლა ვიღაცამ არ გაიგოს ვიღაცები მაყურებენ ისა ადამიანები არა ზეციური ძალები გეუგნებით არის აქ დაშვება რომ ესე მოხდეს ზეციური ძალების მიერ ეს დაوادგინე კიდე ერეკლე შონიასთან ნუ ზაც გაინტერესებს თუ იყავი თუ არა მართლა ერეკლე შონიასთან ვიტყუები თუ არა თუ რა ვიძიოქს რა გוניა შეგიძლიათ მიხვიდეთ და devkitოთ ერეკლე შონიას. ასევე შემიძლია მოგასვენიოთ ერეკლე შონიას საუბარი, მაგრამ ერეკლე შონია მითხრა, რომ ეს არავის მოასმენინო. არავის მოასმენინო, ესე მითხრა ზუსტად. ეს ჩანაწერი არავის მოასმენ. ასე რომ, რახან მან ესე მითხრა, მე შევასრულებ მის სიტყვას. მე ვერ მოგასვენინებთ თქვენ, მაგრამ შეგვიგან გაქვთ უფლება, რომ ერეკლე შონიას გამოdevkitოთ ჩემზე ვიყავი თუ არა მასთან და რა საუბარი შედგა. მოკリット ერთი სიტყვით რა. აა ვინ გაიგებს, გაიგებს და ალბათ ყველამ უნდა გაიგოს ჯერ ეს საკითხი და მე მევლენეს ხები პატრიარქთან. მე ესე ვიფიქრე რა, ეს ამბავი უნდა გაიგოს ალბათ მთელმა საქართველოს. საქართველოს ყველა მოსახლემ უნდა გაიგოს. ა ერთმა მილიონმა ადამიანმა უკვე გაიგო თუ მეტმა არა იმიტომ რომ რამდენი მი 1000-მა 30000-მა ჩემთან ნახა და 700000-მა დომინიკთან და რა ვიცი მე ვისთან რა არ ნახა ვინებმა აღარ გააზიარეს მაგრამ სავარაუდოდ ამ ამბის შესახებ უნდა გაიგოს ყველა ქართელმა რატომ არ ვიცი იმიტომ რომ ასე და ასე არ ვიცი აი გაიცემა ყველაფერს პასუხი ასე რომ ჩემო კარგო ა კითხvelo, კითხვის დამსმელო, არ ვიცი შენ ზუსტად იცახელი რა გქვია. იმედია ავიתי გაგიცი პასუხი. და თუ კითხვები გაქვთ, დაგელოდებით კიდე, აი თქვენ ახლა ვინც მიყურებთ, იქნებ თქვენ გაქვთ კითხვები. აა ხო და თუ კითხვები გაქვთ, მიპასუხეთ. თუ არა და წავალ ახლა მე დავიშენებ დღეს. ა კონკრეტულად გზავნილი, რომელიც პინდანისგან იყო თუ რომელიციური ძალისგან იყო, არ დაგუშია ჩვენი კითხვა. მაგრამ აი აქ ახლა რატომღაც სურათზე ვხედავ რო ბერი გაბრიელი ბერი გაბრიელი არის ამქვეყნთან და არის შესაძლებელია ბერ გაბრიელმა გაუგზავნა ეს კუბი პატრიარქს. არ ვიცი ეგეც შესაძლებელია. კონკრეტულად რომელი პინდანისგან იყო გზავნილი, მე კითხვა არ დამიშოს არასდროს. ა თქვენ თუ გაიგეთ ეს კითხვა და გაგიჩნდათ ალბათ რომ რამდენიმეს აქ თორმე ეს კითხვა არ გამიჩნდებოდა უბრალოდ თქვენი აზრები წავიdevkit ხე ახლა და არა გაგოთ ეს იგი კითხვა ხო აბა რომელმა გაიფიქრეთ ეხლა ამ წამს იყო თუ არა ეს გზავნილი ბერი გაბრიელისგან თუ რომელმემ გაიფიქრეთ დაპლიუსდით რა სანამ მე ამ ქ ウェბზე ვხსნიდი ქვის ამებს ვხსნიდი თქვენ თუ გაგეფიქრათ ბერ გაბრიელენზე მაინტერესებს ძალიან დიკოლოს ხმაური არც ის არ არ გაგეფიქრათ ბერ გაბრიელენზე კარგი, თუ კითხვები არ გაქვთ, მაშინ დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. ვინც გიან შემოგვიერთდა, შეუძლია ახლიდან უყუროს ლაივს, იმიტომ რომ უკვე ვისაუბრი ამ ხვეზზე და